გამარჯობა, ხალხო. ესე იგი, Skin Club-ზე ვართ და რატომ ვასთანავთ ხოლმე ესე რომ 999 დოლარი და 66 ცენტი გვაქვს რაღაცას ნიშნავს. ეს კაის ნიშანი უნდა იყოს, იმიტომ რომ დღეს მოვიგებ. ყურსაც მე ესე იმიტომ მეკეთე, რომ ესე ჩვეულებრივ რო ვიკეთებ, მე მას მეკეთებნის და გარეთ ვარ გასასვლელი. ბატიში. ეს ავიღოთ პირველ кейსი. Браво, ragazzi. სანი მოვიდა ამასობაში, ანუ თომარი სტუდიაში. თანი ვერ ძლებს, ისე რომ აქ არ შემოვიდეს. ან ვერ ძლებს, ან არ ძლებს. უბრალოდ ვერ გეტყვით. შეხედავ ყურა, ყველა დამეჯახა, მომედო, ჩამარტყა. ეს ხუთი რომ იყვარს, ერთხელ როცა 1-3-4000 დოლარზე ავალთ, კვირდები რომ კვირდებით რომ გადადიგთ ხო? გადადიგთ ხო? ყოთო დიდონაზე კიდევ მეღობს. კვირდებით რომ აი ამ ყუთს მარტო 99 დოლარიანის 2000 დოლარს გავაკეთებ ჯამში. ანუ რამდენი ხო გაჩერდი? შენი დედა ვატირ. კიდე ერთი უნდა გავხსნა რა. აა რამდენი გამოდის? 25 გამოვა რა. 20 ცალი გავაკეთოთ ბეთლი. ვინმე შევეჯიბროთ 20 ცალიანზე. ძალიან მაგარი იქნება. მუღამიც ექნება, იმიტომ რომ ბიჭო, აი ესე რატო იმაშველო ვერ ხდებითო, ესე მინუსი რატომ იყავართ? ჩემი პრომოლინკი აღწერაში იქნება ხალხო, რომელიც 10% გიმატებ დეპოზიტს, ვინც არ თამაშობთ, არც ითამაშოთ, არც გაერთოთ და კიდე შინგინაც საბალი 1800 დოლარიანი ჰიდრა. ვიცოდი რა აი გამაზგილა ბოტა. აურა ჰიდრა გავისროლე. 1.19 კაიში აჟუჟუნე. შეგემიაცვალებ რა. კაი. ეხლა უკვე თამამად შეგვიძლია ჩვენ რომ ეს გავხსნათ 1-2 ცალი. და თამამად შეგვიძლია რომ ბეთლი ვითამაშოთ 300 რაღაც დოლარის. ან აქ რაც ამოგვივა გავყიდოთ ციყვაზე. და ლაიქეთ, არხი გამოიწერეთ უოჭველი და მოდის გავყიდოთ. თომარი გავუშვათ ოთახიდან და ეს გავყიდოთ და ბეთლი create head. აა მე მინდა აა 2s აა 50-იანი სად გვაქვს? 1-2s ე 90-იანი სადა? 1s 1s არკოვნის 1s და შეგვიძლია დავამატოთ ჩვენ ამას 50 დოლარის არა ზუსტად აუ არა 49 დოლარიანი შეგვიძლია. აი ეს იყოს. დავაი. ყველას მოუგებ. დაიმახსოვრეთ იმდენი ხანია ბეთლი არ მომიგია რომ მოუგებ ამას. იმენა ბრავო რაგაცის გაუკეთებ ხა უყურეთ. დაროვა რაგაცი. ანუ ჯერ წინ არის, მაგრამ ის უბრალოდ საიტი აძლევს შანსს პატარას. უყურეთ. ისევ წინ გაუშვა. ეს შანსი არის უბრალოდ პატარა კაცის. მიდი. ეხა აჩვენებს საიტი, რომ ვითომ იგებს და უხარია, მაგრამ რა, უყურე. ეს ნელ-ნელა უკვე წინ წამოვიწიეთ. მაგრამ ანუ ეხა უყურეთ, გავფრინდებით ერთს და აგდებს და ისეც რომ გამიგიჟდება. ჯედი გრუეტი, აურანინა. უყურეთ ეხა. ვინმე რაფეიდი გაუმაზეთ? კიდე წინ გაუშვა საიტმა აჩვენა, მაგრამ უყურე ხა ვიძასთან ამოდის. ეხა უყურეთ პროსტა. უყურეთ. Look and learn. Look and learn. თურმე იმასთან ის. კარგი. აპგრეიდი. არფერი ისეთი არ გქონია თურმე. სიმართლე რა ვთქვა. 50-იანი 150-ში გადავცვალოთ. ცოტა გვექნება შანსი, მაგრამ კაცურად ვიცხოვროთ. ჩვენი წესი არა. ოკეი. კი, თუ არა. არა, თუ კი. გაჩერდი. 3% დაგვაკლდა იმენა. ბრავო, რაგაცი. ბრავო, რაგაცი. ჩვენი 1000%-ით უკვე. ეს მომწონს ეს ჩატრიალებები და რაღაცეები.
მოდი იყოს 320-იანი. 29, რატომ 20 საურჩი. კაი, ჩვენია, ჩვენია 1000%-ით, შენ გინაცვალე რა. კარგად მიდის, ისე მიდის ყველაფერი როგორც ინდორ ფილმებში. Просто დეშაკლია. დალაიქეთ ხალხო, უეჭველი არ ხი გამოიწერეთ, სულ მალე დაიდება რაღაც ვიდეო, რაც გაგისტორდებათ. 700. 700. ის რა არის და რა ლამაზია. მოდი, საიტი ცოტა გავა ისკნათ. ხო ისკენი? არ გადახვიდი, არ გავგიჟდე. შინგინეთ, აი რა გიშიბარ, ვაიმე რა გადატანა გავუკეთე. გავაფრენე ხა. ესე საჭირო დროს გადატანა ჯერ არ მოხდა რა ამ საიტზე ხალხ. ნომერი 1 გადატანა დამიწერეთ. 1500-იანი. ბიჭო, ზედიზედ მაგრავის გავარადა რა. მარა ეხა აქეთ დააგდებს. ხო რისკა, მარა აქეთ დააგდებს. არა, არა, კთხო, კთხო, კთხო. იდე, კიტრა დებილი ხარ ბექა. გინე გავაგიჟოთ საიტი, ხალხო. სადამ. შენ გინაცვალე, ხო გაჩერდი. შენ გინაცვალე, აი? როგორ უნდა დაასრულო ვიდეო? სად გაჩერდა, გავგიჟდები. დაი გამარჯვებული მოაზროვნეები. იხარეთ და იბედნიერეთ. ჩემი პრომო ლინკი აღწერაში იქნება, ვინც ვისაც გევასებათ გადაცვლა გადმოსვლას კინების რაღაცეები 10% გემატებათ დეპოზიტზე, რომ 10% კი არა, მე მგონი უფრო სწორედ შეიცვალა. ვიცადე? მე მგონი შეიცვალა და 7% გახდა. დაიმახსოვრეთ, შეცდომაში რო არ შეგიყვანოთ, წინაზე გამაფრთხილეს 7% გახდა. მოიცადე ერთ წუთით სუსტად გეტყვით, ხა არ მინდა რომ შეცდომაში შეხვიდეთ. კი, 7% გახდა. სექტემბრიდან ყველა პრომოკოდი ხდება 7%-იო მომწარეს. რო იცოდეთ 7% გაძლევთ, 7%-ს გაძლევთ ჩემი პრომოკოდი. გაგოცეთ შემდეგ ვიდეომდე.